ეს ყველაფერი უნდა გაგიკეთო? ბელა, არა, შენ მე აღარაფერი აღარ უნდა გამიკეთო. მე შენ ვეღარ შეგაწუხებ. რატო? იმიტომ რომ არ მინდა, იმიტომ რომ თავიდან მიმიჩვიე. მე? მე ვარ დამნაშავე? შენ ხარ დამნაშავე. მიმიჩვიე, აი ესე ნარკომანი შენ სვი, იოლად გავდიოდი იმას. ესე მე ვარ ნარკოტიკი? მე მაგე ლობიოზე დამპატიჟდა თუ მესმე. ესე იგი. ჩემი ბორდღუნია ბიჭი. მაჩენ. ნახე რა ლამაზი ხარ. დამენახე? დედა. ამას ესე გადაწვი, ხო? აბა აღარ მოვალო. ა? აღარ ჩადევი. ეს არის ბოლო. რამდენჯერ იყო მაგ ბოლო? იქ ჩახარ, ვიღებ. ამას იღებ, ბელა? ვიღებ. დაპატიჟა ლობიოზე. გულით, ალალად დავპატიჟე. და რა მოვიტანე მე? მომიტანა პური, სუხარი, ბანანი, ავოკადო და მარცხვი. გოგო, ამ ყველაფრით რესტორანში. მაგრამ ლობიო იყო ისეთი, რომ ძალიან გემრიელი, ძალიან გემრიელი. ბელა. რა? რა? ამაზე სულ გადაირევი. ეს არა ვერ გაჩუქებ. ნახე, ეს მინდა დავიკერო ესე. ეს ფრთებია გია და არ არის ფრთები, პაგონებია. ფრთა-პაგონია. ხო, და რა გინდა მერე? მერე მე ის შავი გედი ხო არ ვარ, მე ანგელოზი არ ვარ გია. მე ცოდვილი ვარ. არ თქვა მეორედ ეგ. კაი, ამოვჭრი მაშინ. ნახე რა კაია. ძალამ, აი ესე უნდა დამიკერო. დაგიკერებ. რაზე? მთელ სარაჯკაზე. მე ეს ძალიან კარგია, რას ამბობ? ძალიან ლამაზია. ჯერ ისედაც ხო გამოვრთავ ხო? წავედი? აი ჯერ 5 წუთი კიდე. ხუთი და არ ის მელაპარაკები და ჩემს მათვალიერებ მარტო და. უნდა გიყურო. აა. ჩემი აჩხა-ბაჩხაშაც. აი ეს დეტალი ასე რომ მაქვს, ჩანს რომ ვითომ გრძელი ფეხი მაქვს. აი ეს. რო ამოიარე კიბეებზე, ისე შოლტივით ამოკროლდი, რომ ვერც კი გიცანი. რა დაბურული ჩასამ ჩემ ტელეფონში. ეხლა გამოთე ტელეფონი დაჟე სერიოზულად უნდა გითხრა რაღაც. კაი. წავა.